მოგესალმებით მეგობრებო, თქვენთან არის გიო. ჩვენთან დღეს ჩვენ ვითამაშებთ Brawl Stars. ჩვენთან არის ნიკა კოსტავა და ფედერიკო. მოგესალმებით. მოკლედ მეგობრებო, მე ვარ Brawl Stars გეიმერი, ხო და დღეს ჩემს მეგობართან ერთად ვიღებთ ვიდეოს, სადაც ვთამაშობთ Brawl Stars. ოღონდ Brawl Balls. არა, Brawl Stars და ვითამაშობთ ახლა Brawl Balls. ხო. კაი, დავრედოთ ბიჭებო, დავრედოთ. დავრედოთ ბიჭებო. სანამ ჩვენ დავიწყებდეთ ახლა ვიდეოს, დალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი არხი, ნიკა კოსტავას არხი. ნიკა კოსტავას არხი. ფუ რა ქვია? ლინკი. ლინკი, ნიკა კოსტავას ლინკი აღწერაშია, გადადით და გამოიწერეთ. დავრედოთ ახლა. მაგრამ სამაგეროდ ფედერიკოს სად აქვს YouTube-ი? ხო, შეიძლება და შევქმნი. შევქმნი. კარგით, სანამ ჩვენ დავიწყებდეთ, ჩვენთან კაი გუნდია, მაგრამ არა, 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 ბიჭო, არა. არა, შიტ. რა ვის მიცა ასი რა ნუბია? მოდი, მოდი შენ შეახვარო. უაი, ბოდიშით მეგობრებო, ძალიან გამწარებული ვარ და პასი, პასი ბიჭო, პასი. პასი მიიღე ბიჭო. ისე მე რო იცოდეთ მეგობრებო, მე უკვე მაწერია Brawl Stars-ში მისტერ ნიკა YouTube და აუცილებლად დალაიქეთ თუ მოგეწონათ. აქით უკვე ძალიან გიშებია. თან ნიკას ძალიან მაგარი არხი აქვს ბიჭებო და გამოიწერეთ არხი. ხო. და დალაიქეთ. კარგით, როგორც ჩანს ვაგებთ. ვაგებთ არა. კაი რა. ნანან. ერთი დნო. ნან. ბანანამ ბანანა. ხო. ოპას, გადავრჩით. არა, გაბრაზებული პინი გამოუშვე. არა, აშიმ არ მომკლავს ახლა. ბიჭო! აში. ოპა, ეში გავაშეშე. ეში გავაშეშე. სახო ოპა, დავიმალე, დავიმალე, დავიმალე. ბურთი რო მაქვს, იცოდეთ ბავშვებო Brawl Stars-ში ძალიან ბევრი ჩავრიცხე რომ შეგახსენებთ. ხო, ხო მეგობრებო და არა, არა, სენდი მკლავს დავიცავი. ვის მივეცი ბასი? ჩემი ბიჭო. კაი, კაი. აჰა, ეში მიდის, ეში მიდის. მიდი, ეში, ნუბო. აში ნუბო, აში. ვისაც მოგწონთ აშის აშის სკინი დამიწერეთ კომენტარებში. მე მომწონს. აუ, რა ახლოს ვიყავით. შენ და ფედერიკო? ხო, ხო. არა ბიჭო, არა გადავრჩით. ძმა ხარ, ფედერიკო ლეგენდა. ფედერიკო ლეგენდა. დაწერეთ ეხლა #ჰედერი პლუს ერთი ლაიქი, პლუს ერთი ლაიქი და დაწერეთ #ჰედერიკო ლეგენდა. კომენტარებში დაწერეთ რა არის თქვენი საყვარელი თამაში რომ გავიგოთ. ან Brawl Stars-ში მაგალითად რომელი არის თქვენი საყვარელი სკინი, ბრავლერი. ანუ შენ თუ მოგეწონათ Brawl Talk-ები, რომელი მოგწონთ. დარედეთ ბიჭებო. ხო უნდა კარგით, მე მაშინ ბასს არა ვიღებ, იმიტომ წავაგეთ ჩვენ და მაშინ გრიფ. მეგობრებო, ვინც არ იცით, ნიკა კოსტავა გამაგიჟებს, იმიტომ რომ ყველა ბრავლერზე აქვს გაჯეტი. გაჯეტი აქვს. ბაზზე და ჯინზე არ მაქვს, იმიტომ რაც ერთი კვირის სულ დავაგდე და ბაზი მყავს ერთ ფავერზე, ჯინი მეორე ფავერზე. ბიჭო, ბაზი პირველზე ყავს, მე სტარ ფავერი არის. ო, იმიტომ ერთი კვირის უკან დავაგდე და ეგ კი არ ნიშნავს რომ მაგარი ხარ. ხო, მე რა ვიცოდი. ო ბიჭო რა, ბროკმა სუპერი რა შვები, ფედერიკო, რა შვები? აგეღო დროზე ეგ ბურთი და წასულიყავი წინ. გავგაზო, გაჯეტი მაქვს ვინც არის. გოლ, ბიჭო, პრო კოჩა. ეხლა დაწერეთ პირდაპირ კომენტარში #ჰედერიკო უმაგრესი ლეგენდა. ხო, პლუს ერთი ლაიქით დაწერეთ მეგობრებო. ანუ დალაიქეთ კომენტარი. კომენტარებში დაწერეთ პლუს ერთი ლაიქი და დაგიგულებთ. კარგით. მიდი, ფედერიკო. არა, ო, დაბლ კილი გაგვიკეთა ბიბიმ. კაი რა. აუ, კაი რა ბიჭო, ჩემ გარდა გაჯეტია. ბიჭო, რომ გითხრათ, აქედან ყველაზე ნუბი Brawl Stars-ში მე ვარ და. არ ხარ ჰედერ. არა, სად გადავრჩი? საღოლ ჰედერ. ჰედერიკო, ეხლა დაწერეთ ჰედერიკო პრო დაწერეთ. ეხლა კომენტარებში დაწერეთ ჰედერიკო პრო. გავიგეთ. ჰედერიკო ორი ლეგენდა. არა, რო აუ, 1-1-ია მეგობრებო, 1-1. აუ, გთხოვ, ერთხელი მოვიგოთ, იმიტომ რომ მიჭირს აგენთან მაგრად მიჭირს თამაში. ხო, მეგობრებო. შენ ხო ვაფშე არა თამაში რომ არ იცი. მე ვიცი ბიჭო, 22,000-ზე ვარ და შენ მე 16,000-ზე შენ ვაფშე რამდენზე ხარ, ერთი ნახე. ჰედერ აიქილე და მეგობრებო, მიჭედავს და რა სჭირს, რა სჭირს? არა უშავს. ოპა, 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 მიდი, წადი, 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 ჰედერ, ნიკო, რა შვები? შენ ხომ მიდი სულ, ნახე რა, როცა არავინ არ არის სულ წინ, მიდი სულ უკან, მე მიდის წინ. ხო და ამ დროს გაიჩიტება ბროლერები და მე იტყვის რომ ჩემი ბრალიაო. პას. აუ შენ რა ბათუმში ხარ ბიჭო? ბათუმში. აუ აუ რა ქუთაი აუ ქუთაისში ხარ ჰედერ. გაიქნია ბურთი, გადაარჩინე. აუ ჰედერიკო ქუთაისში წევიდა რა. მოი თან და მეგობრებო, რო არ დაგვაკლოს თასი. მოდი, ჩვენ ვითამაშოთ boss fight. აუ არა. ბიჭებო, Boss fight-ი ბაზარი არა. ნოკაუთი, ნოკაუთი, ნოკაუთი. პირველი მე მოვდივარ კოლტით, იმიტომ გამაქსური არა, boss fight-ი. ნოკაუთი. აუ ნოკაუთი არ გვინდა ბიჭო. შემდეგი მე კოლტით მოვდივარ. მე შელი. შენ წამო წუთი წამო ჰედერ. შელი არა, შელი არა. ნახე, ჯობს ეხლა აიღოს რიკო ან არა ჯესი აიღე, ჯესი, იმიტომ მაშინ რიკო. რიკოც მაგარია ბიჭო. აუ ბროკი დებილობაა ბიჭო ამაში. კაი, მაგრამ ჯესი მე ლუ ვიქნები, მე ლუ. კინგ ლუ? ლუ, კაი ბიჭო აიღე და გაყინავს. ხო, გაყინავს. შენ სუპერიო, მეგობრებო. ცოტა ძალიან დაძაბული ვარ. პირველი არხია ეს ჩემი. ვინც არ იცით, გამოიწერეთ ჩემი არხი. ასე დავდებ ვიდეოებს. მოკვდი. ასე წამში მოკვდა ჩვენი ნიკა კოსტავა. ვის უყურებ კიკა? მე ვუყურებ გიოს. არა, გავიკეცი. ოპ, დაუშვა, ოპა. მიდი ბიჭო. დავუშვით. კინგლუ. კინგლუ ისა გაცოცხლი? ოპა, გავცოცხლი და დაერხა ამ. და წავი. პატარა წრიპა რობოტები მოკლათ, ვინც არ იცით, პატარა წრიპა რობოტები. ბავშვებო, ერთხელ ბოს ფაითში მარტო ვითამაშე და კოლტი რომ დავიყენე, მეორეებიც იყო კოლტები და ძალიან გამიკვირდა, სამი კოლტი ერთად ვიყავით ბოს ფაითში. ასე მე გამემართა. მეგობრებო, ეს ბოს ფაითი უნდა დავხუროთ. დავხუროთ, არ იხურება. ვეცდებით დავხუროთ. არ იხურება ეს თამაში. რა მოხდა მერე? ბიჭო, კავკასე 800 სიცოცხლე მაქვს, არ მოვკვდე. მამა აჩკა ჩემ ცოდვა. გადავუგდე სახოლ ბიჭო, მიდი ილაპარაკე თქვენ ჩამოიღეთ ხმა. მე უკვე ვლაპარაკობ და. სუპერი, ო წამში მოკლა შენი სუპერი შეახოლა რომ. ჩემი კაი რა. იმას უყურებ, პროგრამერს უყურებ, იგივე ჰედერიკოს. სუპერი გადააგდე. სახოლ ბიჭებო, მიდით. მიდი, მიდი. ამ ყველაფერს მე ვარ, მეტი არა. და ნიკა. აბა მე რაზე გამოჩნდი ბიჭო? მე უყურებდი სუპერი გამოუშვი. ორგარ ტყეში მოვკალი პატარა რობროკი. ბიჭო, მეგობრებო, ვინც არ იცით, ეს ამ რობოტის სუპერი ძალიან მეზიზღება, იმიტომ რომ მე რაკეტებს ისრის და მერე მე მკლავს წამში. არა! ვსიო მოკლა. ბავშვებო, ეს თამაში მე დიდი ხანია დაწყებული მაქვს და ძალიან მაგრა ვთამაშობ. მეც. თუ გინდა მეგობრობაც გამოგვიგზავნით. ხო, ან კლუბში შემოდით. მეგობრებო, ვინც არ იცით, შენ მოვკვდი. გამოიწერეთ ბიჭო, 2%! ბავშვებო, ვინც არ იცით, შემოდით ჩემი არხი გამოიწერეთ, დაალაიქეთ ეს ვიდეო და შემოდით თქვენც და ვითამაშებთ გამომწერებთან ერთად. PUBG-ში ან რამეში. სხვა თამაში, რა თამაშიც გიყვართ, დამიწერეთ კომენტარებში და იმასაც გადავიღებთ, ხო ასეა? მოედით ერთი ხელი ბროლ ბოლი ვითამაშოთ. კაი, ბაზარი არა, ბრაულ ბოლი. 500 თასზე ყავს? კი. ერთი მიდი. კაი, ბრაულ ბოლი საერთოდ. პოკო 500 თასზე ვერ ავქაჩე, ძალიან ნუბი ბრავლერია. ხო ბიჭო, ძალიან მე ნუბია და 21 რანგზე მყავს. როგორ აქაჩა, მეგობრებო, ჩვენ ნიკამ აზრზე არა ვარ. მე უკვე ერთი წელი არას ვთამაშობ, მეგობრებო. მე და 22,000 თაზეა. და ერთი იუთუბერი, მეგობრებო, ერთი იუთუბერი, რომელიც უკვე 2 წელია თამაშობს Brawl Stars და 20,000 თაზეა და მე უკვე 21 წელია რაც ვთამაშობ და 22,000 თაზე ვარ. ხო, მე რამოდენიმე თვეა ვთამაშობ და 16,000 თაზეა ვერი. საღოლ. მეც წეღან წამეშალა Brawl Stars-ი, თორე ვიყავი რამდენიმე თაზე. შეაგდე. საღოლ! Yes! მოვიგეთ, მოვიგეთ. თუ ამ ხელს მოვიგებთ, კიდე ვითამაშებთ. თუ წავაგეთ, იმას ვითამაშებთ. მაინც ვითამაშებთ. ნოკაუტს ვითამაშებთ რა, თუ წავაგეთ. კაი. ოპა, ლეონი გაქრა. ლეონი. ოპა, ლეონი. საშიშია ეხლა ლეონი გაქრა. საშიშია ლეონი რო გაქრა. არა. ლეჯენდარს ვეჯიბრები, როცა ძალიან პატარა ტყვიანი ბრავლერი ვარ. პატარა. ტრიკშოტი. არა, ტრიკშოტი არ გამოტვიე, ძმა. მაგარი ვარ ტრიკშოტებით, მაგრამ ეხლა არ გამიტანია ესე. მიდი მოკლა ისო პატრონო. ოპა! საღოლ! ბიჭო, რა გააკეთე გულსა აცილე. აბა, მომეცი იგი ოპასი, მომეცი აქედან, მომეცი. ეხლა ჩემი ჯერია მეგობრებო, თუ გამომივა გოლის გატანა. არ გამოგივა ნიკა გეუბნები. აუ ბუჩქებში უნდა დამესვა ჩემი სუპერი. უიმე დედა ლეონი უჩინარია. ლეონი გაუჩინარდა და ვხედავ წინ მიდის. ოპა! არა, ჩვენი გიო მოკვდა. არა ბიჭო. ბიჭო, სუპერი მე მესროლი ან ჰედერიკოს. ოპა ბიჭო, შელია, შელი. სადა? ეგ. ავაცილე დაინახეთ. სუპერი საიდან მევზება თავისით? ანუ როცა ესრული ტყვიას ვიღაცას, მაშინ სუპერი გევსება. თავისით. ოპა მიდი! არა! სუპერი ამივსვა ისევ. ბიჭო, ლეონი მოდის შენთან, ლეონი. არა. ოპა გადავჯით! წამა. წამა. სპაიკი რა ნობია? პოკომ მოკლა მეგობრებო, პოკომ. იმედია მოვიგებთ 21 წამი 19 18 17 შეაგდე! გოლ! აი 14 წამზე გავიტანეთ მეგობრებო. კარგი. მოვა ჩვენი ჰედერიკო. მე სამაგერად მეგობრებო, ეხლა big box ვხსნი და მაგამ ვერ ნახავთ რა, მაგამ მაინც გეტყვით რამდენი. ოპა რამდენი ქოინია? მაინც ვეტყვით. გეტყვით. თափ-თაფს მეუბნება. 96, ისე ორი star power-ი მაკლია. არა, არა მეგობრებო. ცოდია, ცოდი. ნიკა. ხო. ბიჭო, შენ ტელეფონი 5%-ზე აუ, მეგობრებო, აი ვერ ვითამაშებ აგენთან რა, იმიტომ მიჯდება ტელეფონი და მოდი დღეს ამით დავასრულოთ ჩვენი კაი და პირველი ვიდეო გიოს. მოკლედ, ვისაც მოეწონა ვიდეო, აუცილებლად დაალაიქეთ, დააკომენტარეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი და გემშვიდობებით. მომავალ შეხვედრამდე. არ ირთვება მეგობრებო. რაში? ანუ მობიზენით ვიღებთ და მაიცა მე ვიცი, ნახეთ, როცა ხო, ვიცი. მაშინ. ხო, დაიცა სადა? წავი. აგე რა მობიზენი. მოკლედ გემშვიდობებით მეგობრებო. კარგად.